საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდი ნათელ მხარეზე. უცებ შეიძლება საიდანღაც გაიგო ესეთი ჰანგები. არ მინდა მე რომ შედი და მერე შედიხარ და რეალურად ხედავ ნინას რომელიც ეს რაღაცებს. არ მინდა მე რომ დრო დავკარგო. მე შენთან ყოფნა მინდა მარტო. ჩემი სილამაზე. იაპადაპადაპადა იაპადაპადაპადი. აი ტიკვა რომ ტიკვა რომ ტი. რა არის ახლა გამამასხარავეთ ამღელა კალი. სცენაზე ესევე იწყებს რაღაც და ხო აქ რაღაც საოცარი ფერის თვალები თან სექსუალურია ძალიან. აი ესეთ რაღაცას აკეთებს ხოლმე ძალიან ხშირად. მთლიანად ყველაფერი მისი არის. აი ეს თვითონ სცენაც ნინასი არის, მაყურებელიც ნინასი არის, ჟიურიც ნინასია. White shirt. Welcome to the room and let my eyes burn. ნინა სუბლატი! რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფობს, მე ყველას მოთრფიალება. ჩემი სიყვარულის დიდო ღმერთო, მე ტვითი დღე შენი თრფობა მკლავს. ყველაფერი რაც გამაჩნდა გაქრა, უნაზე სიგრძნობა დამდეს თან. ყველაფერი, ყველაფერი გაქრა და მიბრუნდი, და მიბრუნდი კვლავ. ჩვენი წლებიც სამთელივით გაქრა. უშენობა უკვე აღარ მყავს. როგორ მინდა, როგორ მინდა კარგო, დამიბრუნდე, დამიბრუნდე კვლავ. გამადრო და მოვუყვებით შვილებს, რომ სიყვარულს დიდი ძალა აქვს. დაიცოდე მეყვარები ისე, დამიბრუნდი, დამიბრუნდი კვლავ. დამიბრუნდი კვლავ. ნინა სუბლატი! მოდი ნინა ჩვენთან. ეს იყო ურთულესი სიმღერა, არაჩვეულებრივი სიმღერა, ქალბატონი მარინა ლეკიშვილის. ძალიან დიდი მადლობა სრულიად საქართველოს სახელით, რომ ასეთი არაჩვეულებრივი სიმღერა გვაჩუქეთ. და მადლობა რომ მობრძანდით. მოვუსმინოთ, მოდით ჟიურის, დავიწყოთ ბატონი ზაზასგან. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ იშვიათად მეგულება ისეთი სიმღერა, ქართული ჰიტი, რომელიც ისეთი საყოველთაო სიყვარულით სარგებლობს, როგორც მარინა ლეკიშვილის მარადიული ჰიტი. ეს არის დიდებული სიმღერა და აგვესწრება ლევანი დოლიძე, გოგი დოლიძის ვაჟი და მე ბედნიერი ვარ, რომ მასთან ერთად ვმუშაობდი გოგის ალბომზე. და უნდა გითხრა, ნინა, რომ ეს იყო ძალიან ექსპერიმენტული, ძალიან თამამი გადაწყვეტილება, ძალიან თამამი შესრულება. მე ვფიქრობ, რომ ყველა ვარიანტში არის წასახალისებელი ის, რასაც თქვენ აკეთებთ, იმიტომ რომ ეს მოიტანა დღევანდელმა დრომ, დღევანდელმა თანამედროვეობამ, თქვენმა ხედვამ,. თქვენმა ხედვამ მუსიკისადმი და შეიძლება ის რა დღეს სადაო იყოს ხვალ და ზეგ გახდეს კლასიკა. მე ამას ძალიან მივესალმები, რაც თქვენ დღეს გააკეთეთ. მადლობელი ვარ, რომ ესეთი ემოციით იმღერე და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ნახვა ექნება YouTube-ზე ამ ვერსიას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირადად. გილოცავ, გილოცავ. ძალიან დიდი მადლობა. ნინი. ნინა, ისევე როგორც მთელ საქართველოს, ასევე მეც ძალიან მაინტერესებდა, როგორ შეასრულებდი ქართულ სიმღერას. ალბათ შენ თვითონაც გაინტერესებდა, ხო? და როდესაც გავიგე, რომ აი ამ სიმღერას ასრულებდი, გოგი დოლიძე ასრულებდა ამ სიმღერას და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ყველას ყურში გვაქვს გამჯდარი ის არაჩვეულებრივი შესრულება, რასაც გოგი, როგორც გოგი ასრულებდა, მე ვთვლი, რომ მართლაც ძალიან დიდი ექსპერიმენტი იყო დღეს, ძალიან დიდი და მე ვთვლი, რომ ამ ექსპერიმენტმა გაამართლა და შენ შეძელი, რომ შენ აბსოლუტურად გადაატრიალე ეს სიმღერა და სხვა ვერსია შემოგთავაზე, ასე რომ გილოცავ მომეწონა. მადლობა. მე მაინც მგონია, რომ არ შეიძლება, ძალიან დიდი მადლობა ნინი ასეთ შეფასების, მაგრამ არა მგონია რომ შეიძლებოდეს ბატონ მიშას არ ვათქმევინო ჩემზე კომენტარი. გისმენთ? აჰა. ჩასაფრებული ვარ და ვიმახსოვრებ. ნინა, შენ ხარ პანკი. და ხარ მაგარი. შენი გამბედაობისთვის, აი იმისთვის რაცა გააკეთე, შეგიძლია ესეთი რაღაცის გაკეთება რა, რომ ყოფნის ნებისყოფა, გამბედაობა, ძალა, არ ვიცი, ბევრი რა ვარქვა ამას, ვაჟკაცობა ქვია ალბათ ყველაზე მეტად. აი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და ძალიან მაგარი ხარ. მე დიდი მადლობა. მე ყოველთვის მოგისმენ შენ და ყოველთვის დაველოდები რას შემოგთავაზებ ახალს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის მე კი მოგმართავთ თქვენ მაყურებლებო ნინას ახლა ყველაზე მეტად სჭირდება თქვენი მხარდაჭერა რომ მოხვდეს მომავალ ორ შაბათს საქართველოს ვარსკვლავში, ამიტომ გააქტიურდით მის ბეცხვას. ნუ მიანდობ და დაურეკეთ ნინას ნომერზე 09 3 700 008. 008 გააქტიურდით. და ბილაინმა მოგვცა ამის საშუალება რომ ყველა გავაქტიურდეთ, მხოლოდ ზარები მიიღება, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, SMS-ები არაფერ შუაში არა, ამიტომ გააქტიურდით და დაურეკეთ ნინას. აუცილებლად დაურეკეთ მრავალფეროვან ნინას.